ჯიჯი არ არის ჯერ 3 თვის, 2 თვის და რაღაც დღეების არის და უნდა ვასწავლოთ ემოციების კონტროლი. ესე იგი, ამ შემთხვევაში ვიყენებთ თავის საკვებს, ბელკანდოს და ნახოთ, როგორ გამოგვივა. ეხლა გაჩვენოთ პროცესს. ესე იგი, ამ საკვებს ვყრი დაბლა და ხელის დაფარების მეშვეობით არ უშვებ საკვებთან. ეს პროცესი შეიძლება გაგრძელდეს ძალიან დიდხანს, ნახოთ, რამდენად ჯიუტია ჩვენი ჯიჯი. აი. და სპეციალურად არ ვეუბნები ბრძანები. ბას! ძალიან შეუპოვარია ჩვენი ჯიჯი. უყვარს თავის საკვები რაქნას. აი. დათმო, დათმო. ეხლა მინდა, რომ შემოხედოს თვალებში. ყოჩა. ეს არა. ყოჩა. ყოჩა. ესე იგი, რამდენჯერ შემოხედავს, იმდენჯერ მიიღებს. ყოჩა. ძალიან ჭკვიანია. ჭამე? ხო, მართლა 15 წუთზე მეტი არ შეიძლება ამის გამეორება. ყოველ დღე ჯერ ამასთან, რადგან პატარა არის, ცოტა რაოდენობებით დავიწყებთ. ჯიჯი, ჩაკუზღლი როცა ვიყავი, უფრო ადვილია, იმიტომ რომ პირდაპირ თვალს მისწორებ და ეხლა ვნახოთ, მაღლა თუ ამხედავს. 10 წლის შემდეგ. ჭამე. მიდი, ჭამე. ხო, ეს უკან დახევაც აუცილებელია, რომ მიხვდეს, რომ შენ დაიხიე, მოგეწონა, რაც გააკეთა. მოკლედ, სულ ეს იყო.